სიყვარულს გავაგრძელებ. თქვენთვის ყოველთვის ცნობილია, ასეთი მეფე ყავდა ისრაელს, საული ერქვა სახელი. და ისრაელს აღშაკლა მტრები და ერთ-ერთი ომის წინ საულმა თქვა, რომ არავინ იგემო საჭმელი, სანამ ომი აღარ დამთავრდება. ხალხი ომშია, იბძვის და ამ სიტყვების თქმის დროს მისი ძე იონათანი იქ არ იყო და ეს არ მოუსმენია. ხალხი დაიღალა. უკვე ბინდება და შიმშილისგან წუხა და ძალაერთმევოდ. საულმა დაინახა ტყეში ღვარად მოდის თაფლი იონათანმა. შიდ პატარა ჯოხი ჩაძო, პირთან მიიტანა და ასე ამბობს, რომ თვალები გაუბრწყინდა. რაღაცა მინდა გითხრათ. ახლა თქვენ რო გიყურებთ, მეც თვალები მიბრწყინავს. და იცით რატო? ამხელა დიდი ოჯახის წევრი ვარ. ეს ერთი დიდი ოჯახია. ერთი უზარმაზარი ოჯახია. რომლის თავი ქრისტე იესოა. და თუ ეს ოჯახი ერთსულად, ერთ აზრში, ერთი მიზნით, ივლის უძლეველი იქნება, მას ვერ დაძლევს ჯოჯოხეთის ჭე და ვერც ერთი ძალა, რადგან მისი თავი უფალი იესოა. ქება მას უკუნისამდე. მე არ მარტო აქ ვიყურები, ამის იქითაც ვხედავ, რომ მე მთელი მსოფლიოს ეკლესიის ოჯახის ნაწილი ვარ. ასე რომ კიდე უფრო ნათლად ხედავს ახლა ჩემი თვალები და მადლობა ღმერთს ამ უზარმაზარი დიდი სიხარულისთვის. მე პატარა აზრი უნდა გაგიზიაროთ. არ ვიცი როგორ შევძლებ. დარწმუნებული ვარ, როგორც ოჯახის წევრები, თქვენც დამეხმარებით. თქვენი ალილუია და ამინი დამეხმარება. თქვენი გაბრწყინებული თვალები დამეხმარება. თქვენი სახე დამეხმარება. და ერთად ღმერთი განდიდება, დიდება ღმერთს. მე მინდა გადაბარგოთ ერთ-ერთ ამაზე. როგორ დაფუძნდეთ მოწოდებაში? ან გვექნება საუბარი ორ საკითხზე. მოწოდება და მეორე, დამკვიდრება მოწოდებაში. და მინდა გითხრათ, რომ მოწოდება არ არის ადამიანისგან. მოწოდება არის უფლისგან. იმიტომ რომ იესო ამბობს, მე ამოგირჩიეთ. ლუკას აღარების 6:13. დილა რომ გათენდა, მოიხმო თავისი მოწაფეები და ამოირჩია მათგან 12, რომელთაც მოციქულები უწოდა. ან არჩევანი უფლისგან არის, მან ამოირჩია. იგივე იოანეს ახალების 19:19 მუხში. მე გამოგარჩიე უცნობიდან. ან მან გამოგვარჩია. არჩევანი მისია. იმიტომ ის სუვერენული ღმერთია და მას აქვს უფლება თავისუფალი არჩევანის. ის ირჩევს. იესო ამბობს, რომ ეს მე მინდა მიაღწიო ჯეშმარიტების შემეცნებას. ეს იესოს სურვილია, რომ დაღუპული წოდვილი სახლში დააბრუნოს, რომ მიტოვებული გაამხნევოს, რომ გარიყული დაიახლოვოს, განწირული წამოაყენოს. ეს არ არის ადამიანური, ეს ღმერთის სურვილია, ეს ღმერთის ნება არის და ამას უფალი ღმერთი აკეთებს. ქება ღმერთს. და ასე ამბობს უფალი. და ამისთვის მან მოგცა თავისი ერთადერთი ძე. და თუ ახლა მე დავიწყებ, დარწმუნებული ვარ, მთელი დარბაზი გულში ამყვება, თუ არა ხმოაყლა. და ისე შეიყვარა ღმერთმა თული სოფელი, რომ მისცა თავისი მხოლოდ ჩობილი ძე. და ყოველი მისი მორწმუნე არ დაიღუპოს, არამედ ჰქონდეს საუკუნო სიცოცხლე. ეს მან გააკეთა. ეს არჩევანი მისგან არის. ეს გადაწყვეტილება მისგან არის. ქება მას.
მე მინდა გითხრათ ამით მეტვა იმის გამო რომ გამოგვისხიდა არამარტო გამოგვისხიდა არამედ დიდი პატივი დაგდო და დიდი ტიტული მოგონიჭა მე მინდა ახლა კითხვა დავსვა მე თავად უპასუხებ და რა არის ეს ტიტული რა ტიტულზე ლაპარაკი თქვენ ღმერთის მემკვიდრეები ხართ ნათქვამმა ცოტა შოკი ხوار გამოიწვია თქვენ ღმერთის მემკვიდრეები ხართ გესმით რა არის მემკვიდრეობა ან მე და თქვენ ფლობთ იმას რაც ფლობს ღმერთი კარგად გესმის რომ მე და თქვენ ფლობთ იმას რაც ფლობს ღმერთი ან მისი მემკვიდრეები ვართ და იმის გამო კი არ ვარ მისი მემკვიდრეები რომ ძალიან ჭკვიანები ვართ ან სრულყოფილები ვართ არა მან შვა და მისი შვილები ვართ მემკვიდრე იმიტომ არ არის მემკვიდრე რომ ის ყველაზე ჭკვიანი ყველაზე ბრძენია ან ყველაზე საუკეთესოა მემკვიდრე არის იმიტომ მემკვიდრე რომ ის მისი შვილია ჩვენ ღმერთ მაქვს შვა მისი სულით და თუ ღმერთ მაქვს შვა მისი სულით მისი შვილები ვართ თუ მისი შვილები ტიტულიც გვიბოძა ჩვენ მისი მემკვიდრეები ვართ და ბიბლია ხშირად ამბობს ამას რომ ჩვენ მისი თანამემკვიდრეები ვართ ამას ამბობს პეტრეს წერილი პირველი პეტრეს წერილი პირველი წერილი პეტრეს პირველი თავის მეოთხე მუხლი უხსნელი შოუბილწავი და უჩქები უჩქნობი მემკვიდრეობისათვის რომელიც ცაშია შენახული თქვენთვის ჩვენ ხშირად ამბობთ მარადილულ ცხოვრებაზე მარადილული ცხოვრება ალბათ უსიამო იქნებოდა რაღაც მოწყნილობაში მაგრამ პეტრე გვასწავლის რომ უხსნელი შოუბილწავი და უჩქნობი მემკვიდრეობისათვის კარგად გესმის რა მემკვიდრეობა მოგელოდება უჩქნობი შოუბილწავი მემკვიდრეობა კიდევ ერთხელ თქვენ ღმერთის მემკვიდრეები ხართ თქვენ იმის ფლობელები ხართ რაც ფლობს ღმერთი დიდება ღმერთს ამ ბოდებისთვის როდესაც პატარა იბადება თუნდაც მეფის წული იყოს ის მოცა პატარა არის მას არაფერი ესმის თავის მეფის წულობაზე და არაფერი გაეგება თუმცა მეფის მემკვიდრეა ვერ გაეგება რომ ის მემკვიდრეა მის ცნობიერებაში ეს ვერ თავსდება რას ნიშნავს მემკვიდრეა რომ ყველაფრის მფლობელია რისი მფლობელი არის მისი მამა იმიტომ რომ მისი მამა მეფეა ეს კი მეფის წულია დროიცაც ეს პატარა თუნდაც მის თანატოლ პატარა მონასთან თამაშობს ვერ გაურკვევია მათ შორის რა განსხვავება ისიც მისი მსგავსია ერთად თამაშობენ ერთად ქვიშაში აცხობენ რაღაცებს ერთნი არიან და ვერ გაუგიათ მათ შორის განსხვავება არის მაგრამ როდესაც მეფის წული იზრდება თანდათან მას ასწავლიან თანაც მას აგებიებენ რომ შვილო შენ მეფის თანამემკვიდრე ხარ მას ასწავლიან შაბამის აზროვნებას ქცევას გადის დრო და ის ხედავს სხვაობას მასა და მონას შორის რომ სხვა არის მონა და სხვა არის თვითონ ერთი მიზეზის გამო არა იმიტომ რომ ძალიან ჭკვიანია რომ ის უბრალოდ მეფის ოჯახში დაიბადა ის მეფის წულია და ის მეფის თანამემკვიდრეა თიქება ღმერთს თქვენში ალბათ პატარა სურნელი გავიდა თუ საიტკენ მივდივართ ალბათ ნაწილობრივ გულში სიამე არის სიხარულის რომ მე ღმერთის თანამემკვიდრე ვარ და არა იმის გამო რომ მე საუკეთესო ვარ და სრულყოფილი და ჭკვიანი არა მე უბრალოდ მეფის ოჯახში დავიბადე გაუძლებელი ამბობს
კარტა და 4-1. ვამბობ, მე მკვიდრე მეთქი, მაგრამ ვიდრე ისი ჩვილია, არაფრით განირჩევა მონისაგან, თუმცა ყოვლის მფლობელია. თუ შენ ჯერ პატარა ხარ და ვერ გაგიგია, რო ყოვლის მფლობელი ხარ, არაფრით განსხვავდება მონისგან. იმიტომ რომ არ გესმის და თუ არ გესმის, ვერც გამოიხენებ იმ ტიტულს თუ იმ განს, რომელიც შენ გაგაჩნია. მე მინდა გითხრათ, რომ სამწუხაროდ ბევრი მორწმული ამას კარგად არ ეკიდება, ვერაც ნობიერებს და მინდა გითხრათ, რომ ეშმაკმა ხშირა ჩვენზე უფრო მეტი იცი ჩვენ შესახებ, ვიდრე ჩვენ საკუთარი თავის შესახებ. თქვენ გახსოვთ, ერთხელ ეშმაკმა უთხრა: პავლე ვიციო, ვიცნობ ამას, იესოც ვიციო, მაგრამ თქვენ ვინ ხართო? ან მოდი ეგ საკითხი, რას ახლა მე ვლაპარაკობ, გაზი კი არ გავწიო, დავინახოთ, რომ ვინ ვარ ჩვენ, რომ ჩვენი სტატუსი სულიერ სამყაროში არის ღმერთის მემკვიდრე. და თუ შენი სტატუსი ასეთია, შენ ისე უნდა იქცეოდე, როგორც სტატუს შეესაბამება. და თუ შენ გასტუმირებული გაქვს შენი სტატუსი, შენ ისე მოიქცევი, როგორც ეგ სტატუსი ამბობს. მე ბავშვობის წაკითხული წიგნიდან რაღაცები მახსენდება და მაგალითი მინდა მოგიყვანოთ. ბავშვობაში წაკითხული მაქვს, ასეთი წიგნი არის უკანასკნელი მოჰიკანი. Da, ik patara istoriebia. Da, ერთ-ერთ ტომს დაიპყრობენ. აფრიკის. Და როცა დაიპყრობენ, მიწაზე დააწვენენ სულას და ხმა გაისმის დამპყრობლებში, რომ ტომში ერთ-ერთი ტომის ბელადის შვილია. მაგრამ ახლა როგორ გინდა გაარკვიო ტომის ბელადის შვილი, როცა ისინი ყველა გახდილები არიან? Და ყველა მიწაზე ზვანან. ერთმა თქვა: მე გავაკეთებ. მიუშვეს, აიყვანა ერთი ჩახედა თვალებში, ეს არ არისო. აიყვანა მეორე ჩახედა თვალებში, ეს არ არისო. აიყვანა მესამე ჩახედა თვალებში, ეს არ არისო. და ერთ-ერთზე თქვა: აი ეს არისო. და როგორ მიხვდა? არ არის საინტერესო როგორ მიხვდა? ყველა ადამიანი თუ თავის სტატუსს აცნობიერებს, მისი თვალებით, მისი მეტყველებით აცხადებს საკუთარ თავს, რომ ის ამ სტატუსის მფლობელია. შენ ღმერთის თანამემკვიდრე ხარ. შენ ღმერთის მემკვიდრე ხარ. და შენ ღმერთებს გააცნობიერო ეგ სტატუსი და ამ სტატუსით იარო. კიდე ერთი მაგალითი მინდა გითხრათ. მე ფილმი მეხნარახი, ფილმი ასეთია: ომის დროინდელია და მოვლენა მიმდინარეობს უკრაინის ტერიტორიაზე. უკრაინას აიღებენ და იქ იმ დროინდელი ფაშისტები დაიპყრობენ ამ ტერიტორიას. ან ყველგან ისინი გამეფდებიან. ყველგან ის ყველაფერს ისინი მართავენ. და ერთ-ერთი ადგილობრივი მცხოვრები მათთან დაიწყებს თანამშრომლობას და დაიწყებს იქ მათ პოლიციაში მუშაობას. და ის ყველას იცნობს ახლომახლო. და უცებ ერთ სოფელში, ამ სოფელში გამოჩნდა ვიღაც პიროვნება. და შემთხვევით არ იყო ეს პიროვნება. ეს პიროვნება ჩასმული მზეორავი იყო. მაგრამ როგორ გაჩნდა ეს პიროვნება? ამან კი ნახა, რომ გაჩნდა ეს პიროვნება, მაგრამ ახლა აინტერესებს ვინ არის. და მე პატრა ჩქარი ნაბიჯი მე თვითონ ისტორიაზე სიარული და იმედია თქვენ თავარ ძირთად 100 დაიჭერთ. და ერთ დღეს ამ პიროვნების წინაშე დგას და ეკითხება: ვინ ხარ და საიდან მოხვედიო? რა ვიცი, ომში ვიყავიო და ბომბის აფეთქების დროს კანტუზია მივიღიო თავშიო და სადვარო ისიც კი არ ვიციო. უბრალოდ დავეხეტები და დავდივარო. და ამ დროს როდესაც ამას ლაპარაკობს, ვაშლს ჯავს. და ვაშლი უკავია ხელში. და უწებ ამას ვაშლის მის სახეში. და ეს უწებ გაიწევა. აჰა, შენ შოკირებული ხარ ვარა? შენ არ იცი აზრი არახარო სათხარ არა? მე გეტყვი ვიხარო შენო. შენ კარგი გაწვრთილი მოკრივე ხარო
თანაცაკ შემთხვევით არ ახარო. და საიდან გაიგო? მისი გამუნერი რეაქციიდან, ხისიერი რეაქციიდან. ყოველი ტიტულის ბლობერი თვითონ აცხადებს ვინ არის ის, როცა ის ამ ტიტულში ცხოვრობს. გება ღმერთს. შენ ღმერთის მემკვიდრე ხარ. შენ ღმერთის მემკვიდრე ხარ. და იმის ფლობელი ხარ, რასაც ღმერთი ფლობს. ამიტომ შენი საქციელი უნდა აცხადებდეს, შენი მოქმედება უნდა აცხადებდეს, რა ტიტულის მფლობელი ხარ. იმიტომ ყველა ადამიანი ისე იქცევა და მის საქციელი მას შეესაბამება, რა ტიტულის მფლობელიც არის და როგორც აქ გათავისებული. კიდე ერთი უბრალო ბანალური მაგალითი მინდა მოგეყვანოთ. მე თითქმის ყოველკვირა დავდივარ ფოჩში. თითქმის ყოველკვირა დავდივარ ფოჩში. როცა მგზავრობ მატარებლით, მან გამცირებელთა ან ეკიპაჟი იცვლება. ყოველჯერ და იგივე არ არის. არის გამცილებელი და არის ამ მატარებლის უფროსი. მე არც კი მჭირდება მკითხოს ვინმე, მათ ყველას ედა იგივე ფორმა აცვია. არაფრით განსხვავდებიან ფორმით ერთმანეთისგან. მაგრამ მე ზუსტად ვიცი, მათგან რომელია ამ მატარებლის უფროსი და რომელია გამცილებელი. და ის საიდან ვატყობ? მათი საქციელის გამო, ქცევის გამო. მატარებლის უფროსის მოქმედება სხვანაირია. რაღაც დაჯერებული, სხვანაირი, ხოლო გამცილებელი სხვანაირია. იმიტომ რომ მას გათავისებული აქვს თავისი ტიტული. შენ ღმერთის მემკვიდრე ხარ, დიდება ღმერთს. ეპესალდერის 11. მასში არჩეული ვიქენით კიდეც სამკვიდრებლად. რისთვისაც წინასწარ განსაზღვრული ვიყავით მისი განზახვით, ვინც ყოველივეს იქფს თავისი ნებას ურვილით. გალატელთა 4:7. ამიტომ შენ უკვე აღარ ხარ მონა, არამედ ძე. ხოლო თუ ძე, მემკვიდრეც ხარ ღვთისმიერ. გება ღმერთს. რომაელთა 8:16. სწორედ ექსული ემოწება ჩემს სულს, რომ ღვთის შვილები ვართ. და ცოტა გაგრძელებ და გავაკეთო. ცოტა პაუზით. ხოლო თუ შვილები, და პავლე მოციქული შვილებს ტოლობას უკეთებს. მემკვიდრენი, იმიტომ რომ შვილები მემკვიდრენი არიან. თუ შენ შვილი ხარ, ესე იგი მემკვიდრე ხარ. შენ ღმერთის მემკვიდრე ხარ და ამას ღმერთის სული ეუბნება შენ სულს. და შენ ზეცი და ნიშვი საოცრება მოხდა. შენ სულს მიეცა უნარი, რომ სულიწმიდის ხმის მოსმენა შეძლებოდა. და ახლა შენი სული სულიწმიდის ხმას ისმენს შენში. და ეს უნარი მას მერე მიეცა შენ სულს, როდესაც ღმერთმა ზეციდან შუა. და მადლობა ღმერთს ამადლისთვის. ახლა თუ გინდა კარგად გაიგო, რას გელაპარაკება ღმერთი, სულიწმიდას მოუსმინე შენ სულში. იმიტომ რომ სულიწმიდა შენ სულში ყველას თავის ენაზე ელაპარაკება. თავისი ენით. სხვა არის ჩვენი ენა და სხვა არის სულიწმიდის ენა. ამიტომ სულიწმიდის ენა ახლა ჩვენ სულს ესმის. ღმერთმა ზეციდან შობის მერე ის მდგომარეობა, იმ მდგომარეობაში აიყვანა ჩვენი სული, რომ გვესმის სულიწმიდის ხმა. და ერთი და იგივე ენა მონათესავე სულებს გააჩნიათ. ჩემი სული და სულიწმიდა მონათესავები არიან. და მადლობა ღმერთს, აი სულია უბრება ჩემ სულს, რომ მე ღმერთის თანამემკვიდრე ვარ. დარბაში ცოლი და ქმარი შეიძლება არიან. ცოლი ქმრის თანამემკვიდრეა. ესე იგი მეორე ხარისხოვანია? თქვენ როგორ ფიქრობთ? არ არის მეორე ხარისხოვანი? თუ იგივეს მფლობელია, რაც მისი მეუღლე ფლობს. იგივეს ფლობს. შენ ღმერთის თანამემკვიდრე ხარ. და მინდა გითხრათ, მოდი ერთმანეთსაც მოვეპყრათ, როგორც ღმერთის თანამემკვიდრეებს.
Kide ertkıl. Dres ez gargulü şokia. Magram itode. Şen zetsiden şobi şemdek. Kahti kimerti şvili. De kahti misiten amem güdere. Tu dres ez pilola dga ege. Aşele pilola dga ege. Bara, rogoz Petre Motsikuli itkoda. Beşeksenebit. Vapkizleb am tsipil azrs. Romelits kimertiken dari çoğun çoğurabışı. Մեղ լարույց եմ նետրում է ոպա, միտո ածի դավից գպտ լապարակս, մի որ եմ խարենց է, ռոգոր դավիմ կիտրոտ ես եմ կիտրովա, արիս ասետի սավլեպա, դա թեոլոգի էրով, դու էրտխել մի իղ է, դու էրտխել մոգեցա, � Biblia ambos aseru tu etkı moyketsa, misi dakarbo şe uzlebeleya. Biblia ambos rom, şeyleba moyketsa, es madli da sikovit moyketsa, magram, tu ki arit gebi, maşin şeyleba dakarbo da zagertos. Yohannes meore cerli, meore tavis meore mukhli. Tavs ga uptkildit, romar dakarbo, iz rist vizats virtvodit, aramet miigot Թելիանի սազղավորի, դուր մեջ էրել բա դագարգոտ, դարը իստրոմ ես մարադի ուլատ գեծլեղ ա, շերել բա իչ դագարգո, ամտում թավզգա ուպտգիլդի, ռոմար դագարգո, դա մե իլուստրածի իստույս բավիկոն որմագարից, ոհոնդ Erdik ne bana Sauli ve orik ne bana Davidi. Sauli, erdedi ubralo, ahal kızım ama gatsiyo. Mas arz uots ne biya me pobaze. Darbak şişeli balis vin me piron ne var romazet uots ne biya, prezident obaze, premier ministro obaze, uots ne biya, dit biznesi. Şişeli balis gatsiyo sasit darbak şişeli. Եկ չու դիարարի, Թոմասի ուղոցնեմի է, բայրամ, Սաուլս առազրոս ուղոցնեմի է, որոմ մեպեկ անգտարիքո, խոր դա մեղ պալևիտ հատոր ուղոցնեմի է, խոր դա մեղ պալևիտ, իծի տատոր ուղոցնեմի է, առազրոս սմենի է Սաուլ Մի հատ ոջախս վիրեպի դա է գարգա, իչ դա միսիմ սախուրից ավիտնեն վիրեպի սածեմնատ, դա հեծ եմ են վիրս, բոլոս դա իղալնեն, դա սախուրի է ուբնեպա, ակ պսմենի է ու ախլով, Հանխա իմդենի վերցխրի, որոմ մաստան միստոր չէ ուզլեպտ։ Դո կատացուկնեց մաստան միստոր։ Դը պարալելո դիստիրախտեպա, պարալել ուրատ ծինադղես գմերտի ելապարակեպա Սամուելս, որոմ խոալ ամադամ դրոս ակ մովա կացի, Դա մեր է դղես, իսինի շետիան, կարիպ չեշի, սատա ծավուլի ծխորովս, սատա ծամույելի ծխորովս, դու կամույեք է պետ, ասեք թի ամաց միախուծեր, ճաղարա, մամակացի, դա է ուբնեմա մոբրձանդիտ, դա է ուծեպ է ուբնեմա, մե վիցի, դու կան վի Ախլ մամատ կենի, տքվենց է ներվի ուլոպս, դա չեմ իշեմ ոտավազեպա ասետի արի, որոմ ամսեղ ամուս չեմ տան դարջետ, դա խվալ գզագա աղգզելոտ, Սաուս վերգա ուգի ես պատիվի, սայի դանդա ռիստույս, դա ակ պարելուլ
Kuda uçup şeyiqanes di darbakşi 30 kaci zis pativdebuli da suplis tavşi dasves. Da qualaze saugitsa naceli cin daudis. Sous ver gaugia saertot raxteba misxorevoshi. Saidan movida es. Han dato dibenam pativs. Me akhla chkala unda viero. Me minda gitqat ro archioni uplis gadali. Dideba gmerts. Ես ու պալ մագատվոլա, ես ու պալ մագատացգիտա, վիղաց ու բրալու, ոմոզած արձկի ու պիքրի, արձ ու ոցնեմի է, արձկի եգոնա, մարա մխի մերտ մայր չիա, կերբաղներց։ Դրոյցած մի որետ գես Սամուելի, ացիլիպ Սավուլս, որոմ Otri bir onevo. Erzo. Argavak zeolak studia itzitera. An kvalaperi çama utvala. Da sami varianti çama utvala. Rats mas zin elo deboda. Da rotsa saulmak. Gza garak zeolak çama utvala zin. Kaogne bas adgeli arkonda. İmitoro. Kvalaperi ise mohta. Rokorts an bir oneva mutkra. Romes mislis dasturi igoro. Es adamiani giar igo. Aramet vigats. Ուպրո զե վիդրի ադամիանի, ման ուպրո շորս իծոդա, ուպրո շորս խետավդա, իտրե չողլ է բրվի ադամիանի։ Մե որ է դավիծ եք մինակի տղպատրա իստորիան։ Դուք են դավիծի ոլմ գրգադիցիտ։ Սաղոցարի պերսոնաժի Lom se gidip oda da harazlı oda imaz az tweeton çıkayım savda da tweeton ebara. Da akla getirdik de harçı olmaz mı çıkarım başı yoktu eba. Erdres gmerdik lav. Sambulun sakzavunis ISS sakşi. ISS Davidis mami sakeliye. Rata ilk mat şülep tagan ertet ishoz mepet. Dursa am sakşi mi vida. Mama sutra misi moslis viziti. Rato mu uyda. Da şeni şule bir gamo yuvanı yo. Arvici bir şutup gitkom. Arvici zima olu gizdop gitkom tuvala. Am tıkayım gitkom tuvala. Ndro akuazı bir şule bir gulye maska uzda. Tu mastan bir gaz mu uyda stumla da utra. Ro. Kukala şule bir mo yuvanı yako. Romel miyiz gamo tovep da. Ara uçuyoruz, aklı istiyoruz darça salkat. Şimdi doğru. Mad sakşi, kuvvelerse pati v debuli katsi mı vida İsrailoşi. Da es pati v debuli katsi ambos, kuvveler şeyi şöyle bir mumi kovanı o. Mem koni mamas, hanu da gamoyu toyu bir artırdı. Asi ya, tu kere gör pikrot. Magram Davit ya tüm katsi ara uçuyor aksus. Mi akla, ahal teologiye zarar kada gibi. Tamas, rokurs saule bir sabutu zarar dedim. Bana, etet salmuşi ambos rom, Davit ambos rom, sadoşi çavu zahiyo. Saydumlu başı çavu zahiyo, idumalı başı çavu zahiyo. Da arvici bolum diz verir misin diyemez. Ra idumalı başı yıko işe zahulü da ra yıko. Da rahat ocak sakarak soğuda misi. Misi arse buba im droz. Rahat aseti yıko amda guari. Orom, iz artki yak soğudat. Orom, sadga çvarşı yıko. Da, rüçet, kuelak, mamizgan mokvanili. Gayera, Saulma, Samuelma. Tukar vak mepe, agar arıyor. Xoar arıyor ki de vidim ota maşin gayxseniz. Rom, ik arıyor ki de erti. Memis kvaminda. David, arız u pikriya. Qalaz gan David qebuli iqo. Ojaqi tsevrebits ki artulden David ojaqi tsevrebot. Ase chans. Imdro is mivis qebuli iqo sadrats. Magram gmertma dainakha David, dideba gmerts. Gmerti movida Davidtan. Keba gmerts. Ղմերտի მოვიდა დავითან, კება ღმერთს. ჩაულება ღმერთისგან არის, დიდება ღმერთს. არავის ძალუც. არავის შეუძლია. საკუთარი თავი წარადგინოს და თქვას, დაინახეთ ბძენი ვარ, ნახეთ რა ჭკვიანი ვარ, მე მასწავლებელი ვარ, მე მწყემსი ვარ, მე ეს ვარ. არავის, რამე თუ ჩაულება ღმერთისგან არის, დიდება ღმერთს. და ის მისივენებით ირჩევს. და არა ვინმეს შეხედულებით. და Davut'i sarçıvanı çıkmayacak anı yok. Bakalım akla mende gitgat. Me patra duruş çağı ödevi. Arçıvanız.
მოწოდებას გაფრთხილება ჯერდება. საულის ისტორიაში დაიწყო მეფობა, ის პირველი მეფეა. Там-то я решил Моисе. Там-то я решил Моисе. Да. Самуле у меня баро, ам да ам дрос мовал шентан. Там-то я решил Ака Сарткам. Сейчас три гавида, ори три гавида, Саули Арчанс, сами три гавида, Саули Арчанс, Самуле Арчанс. Да, ахла, пили себе лепс, я тхуй. Это такая дайца, ты тра, Саули ему да мови дес, да мери да вишку домио. Ама ще варга аптхилеп. Амитом, Самуელმა გადაწყვეტება მიიღო ეთყობა სამუელი აგვიანებს და მისი მოვალეობა საკუთარ თავზე აიღო და მსხვერპლი მოუტანა ღმერთს. იცით რატო? იმიტომ რომ მის ირგვლივ ასე თქვა წრე ძალიან შევიწროვდა. ყოფილა თქვენ ცხოვრებაში, ვისაც ცხოვრებამ წრე დაგარტყა და ძალიან შევიწროვდა? ძალიან და მოგიჭირათ, ძალიან მოგიჭირათ, აი ძალიან რო გიჭერს და მაშინ უნდა მიიღო დაწყვეტილება. აი როცა ძალიან გიჭერს. და მე მინდა გითხრათ, რომ ცხოვრება ასეთია, ყველა ჩვენგანს მოუჭერს. და მნიშვნელოვანი მაშინ არის, აი ამ დროს რა გადაწყვეტილებას ღებულობ. და საულს ძალიან დაარტყა ამ წრემ, ძალიან მოეჭირა და სხვისი უფლება შეითვისა და რა წამს მსხვერპლი შესწირა და კვამლი ავიდა, იმ წამს გამუშდა სამუელი და უთხრა, ეს რომ არ გაგეკეთებიაო, უკუნისამდე განამტკიცებდაო ღმერთი შენს მეფობას, მაგრამ ღმერთმა დღეს მეფობა წაგართვაო. ან საულმა მისი საქციელის გამო მეფობა დაკარგა. გავიდოდ რომ საული გვდება და მეორე მეფე არის ცხებული დავითი და დავითი მეფობას კი არიწებს. ღმერთს ეკითხება, ღმერთო, რა უნდა ვქნა მე ახლა? და ღმერთი ეუბნება, უნდა წახვიდე ხებრონში და დანარჩენს იქნახავ. და დავითი წავიდა ხებრონში და მხოლოდ ერთი ტომი მოვიდა, იუდას ტომი. Da ertma toma აღიარა მეფეთ. Da ანჩედი 11 ტომი აღარ მოსულა. Da 7 წელიწად ნახევარი ასე დარჩა დავითი. Მან შეეძლო ებრძოლა იმისთვის, რომ თავისი ძალებით თავისი მეფობა გაემყარებინა. Ისე როგორც საული იბრძოდა საკუთარი ძალებით მეფობა გაემყარებინა. მეფობა, რომელიც ღმერთმა დაარდო მას. Თვითონ ცდილობდა საკუთარი ძალებით. მე მინდა გითხრათ, მოწოდება ღმერთისგან არის და მოწოდებაში გამტკიცება და გამყარება მხოლოდ ღმერთთან ერთად არის შესაძლებელი. მხოლოდ ღმერთთან ერთად და არა საკუთარი ძალებით. მოწოდება ღმერთისგან არის, მაგრამ მოწოდებაში გამტკიცება მხოლოდ ღმერთთან ერთად არის შესაძლებელი. საული ეცადა საკუთარი ძალებით, მაგრამ დამარცხდა. დავითი ღმერთს დაელოდა. შვიდ წელი ნახევარი ხებრონში იყო. და შვიდი წლის ნახევრის მერე მოვიდა დანარჩენი 11 ტომი. დავითი იყო ერთადერთი მეფე, რომელსაც სამჯერ ცხეს მეფობაზე. ერთხელ სამუელმა ცხო, მეორჯერ ხებრონში ცხეს იუდეველებმა და 11 ტომი რომ მოვიდა, მესამეჯერ 11 ტომას ცხო, რომ შენ ჩვენი მეფე უნდა იყო, ასე იყავიო გუშინ წინ, ვინ უთხრა ეს მათ? ღმერთმა უთხრა მათ, გება ღმერთს. და დავითი ხდება მთელი ისრაელის მეფე. მაგრამ იცით რა ხდება კიდე? მის საზღვრებს გარედან მეფე დავითთან გზავნის მშენებლებს და თავისი სახურებით, თავისი მასალით მას უშენებს სასახლეს. და როცა აუშენეს სასახლე, დავითი ამ სასახლეში შევიდა და მაშინ დავითმა თქვა, ახლა კი ვწმუნდებიო, რომ ღმერთმა სამადაძემოდ განიმტკიცაო მეფობა. ერთი მიზეზის გამო, რომ დავითი
ღმერთს ეკითხებოდა. Mehmet adı gözü ağır gitmeyi bileydi. Çöğün durun zahane çıkarak arbiz. Aris motoda bir sisavse. Dam sisavse işe şeslas. Tavuş da vatar kutuyor bu. Unda şehvide motoda bir sisavse şi. Epesle mesela metavi. Epeşelde mesela metavi, metza o gitkav. Mete kuşatı muhlidan. Orom akse zala. Tavisi dide bir simidirit. Tavisi sulit, şinagan kançı garsam kese bulat. İşe rom, rtsmenit. Tam küdürdes Kriste tkvenz gulebşi. Da ik o tkven, pes vgad gmulebi, da dapuzne bulebi sikvaluşi. Da ta şedzlot, ხველაც მიდასთან ერთად ჩაცდეთ რა არის სიგანე და სიგრძე და სიმაღლე და სიღრმე და შეიცნოთ ქრისტეს სიყვარული ცოდნას რომ აღემატება და აღივსოთ სრული ღვთიური სიზავსით. თურმე არის პიკი სრული ღვთიური სიზავსით აღვსება და ეს მხოლოდ მხოლოდ ღმერთთან ერთად დიდება ღმერთს. Kholdam khold khmertan ertan dide bagmerts Petrus berizer me khote davis me ate mukhle kholog merti qolgvari madlisa romovats mogvitsoda tavis samodamo dide bisagen kristeshi tkveni mtsireodeni tanjvis shemdeg sul qopt gagazlierebt gangamtkitsebt da dagapuznebt. Gün, kıymetiz, memküdüreye bir kart. Tükün Kristes, tana memküdüreye bir kart. Tükün imisim plobere bir kart, rast Kriste plobs. Maş gayi tavisi et gönü dedi. Şekilde davusat gitua, şemilde davusat gitua. Şeşi Kriste çoğurups. Şen mörtü ne kar? Mana keşeni Kriste. Mana keşeni irtimena. Mana keşeni Kriste. Mana keşeni irtmela. Men minda gitret. Dres katsobriobas ertaderti şansı yak. Şeyin de çeyme şobit Kriste ixilos. İmiş tüsari moçodebuli eklesiya. Rom kvernerebam şengan Kriste dayinaxos. Misi buneba, misi xasiyati. Da şen gruznob derom, şen xmetis tana memkudre xar. Da şen sukan xmetit gaz. Keba xmetis. Çoğun kolladı, gizaze vdgavort. Gizaze, tzmida kalak isken, Yerusalim isken. Çoğun kolladı gizarşı vort. Çoğun kolladı gizarşı vort. Da çoğun mogütevs, miznam demis ula. Amidon, çemit kovuna asetiyya. Rom, gizidan ağırga da uxuyot. Am gizaze viyarot. Da, da tüm kızım Cera, Gmertis Madrid, miznam de mi oldu? İmi doğru, miz kardeşi, artık çoğun kan çoğun, Arap Priske tebaşa götürüyor. İsa da yerta dedi, Romeris mi gökünsü. İdeo ertkıl. Me amas har vapra ktikep. Ro vigasas mi ubrunde da utra. Şen gmetis tana memküdüre xar. Magram gamunaklisi ikos. Kargit me amas har vapra ktikep. Ro mati gamunaklisi ikos. İmdrom şen zgürçim dgom tisim da moyekce. Ro gorz gmetis tana memküdüres. Da tamam açık ile utra. Rum şen. Hımertiz tanem kudre kar. Şen hımertiz tanem kudre kar. Tatu ase ubne bi. Ase moe ketsi logo te ubne bi. İmi de rom. Şen hımertiz tanem kudre kar. Dide bak mertz.
Madlobar Merz. Dramandeli Sitristvis. Ketilia çöni upali. Zleria. Zleri mozvali, zleri masavlebeli. Me minda gitkrat. Aris sodna gonebidan. Da aris gamoçkadiba gmertizgan. Sodna. Tuk imaz arime orip kşirat. Şirebe da gavitskles. Çöni gone basıya mozgobeli. Unda imi orip oldre. Dura şirebe da gavitskles. Benim gamoçkadiba. Mizdrem şehir da gavitskleba. Arvici vin şeyleba mohtes. Ama virata mohtuba me am darbazidan alba lagop. Zogadat. Virata mohtuba jojoketçi. İs visat gatskade buli yakro Yesu Kriste aris upali. Da ez gamotskade ba mas mizdrem şehir da gavitskleba. Mara diula de maksore varom. Yeso aris upali. İmtrom ez gamotskade ba ari. Gamotskade biz davitskleba şeudzlebeli ya. Amidom, tu dres, şen sodna kiyer miyge. Miyge gamut çadeba gmertizga. Rom şen gmertiz, tana memküdre xar. Damas, sulit bidizgan gebulop şen sulukşi. Maşin yitzhori ase, rogorç gmertiz tana memküdre.